მე მიმიწვია ზური ზურა ვანჯაბარიძე და იქ მე ვიცოდი რა ხალხი დიდოს პაპი იყო ბატონ ვახტანგ გუნაშვილი ის უმაღლესი რანგის პროფესიონალი და მე ხელს მიხდი ბატონ ვახტანგის წინაშე იმიტომ რომ ეს არის იცით რა მე მინდა შევადა რომ შველის ნახტოს ის როგორც ეყო და ქართული როგორ იცეკობა სუ ჩარჩოებში ცეკვა იცი აი იქ მის იქით გასვლა შეიძლება ეს ვახტანგმა გადალახა აი მან სუ სხვანაირი შემართა სუ სხვანაირი ხასიათით იცეკვა სხვანაირად შემოვარდა სუ სხვა რაღაცები აკეთა და ეს იყო რაღაც საოცრება იმას ვერ გაიგონებდი თავისებური ხასიათი ჰქონდა აი რაღაცა იცი რომ ჩოხას რო იცმევდა ჩოხას რო იცმევდა ის იყო იმისთვის თქვენ გონიათ რომ ის ადრე იცმევდა აი რამოდენიმე წუთი იყო გასვლის წინ და ის როცა ცეკვავდა და ის როცა ცეკვავდა და ის როგორ ფერებოდა ამ ჩოხას აი ესე რაღაცა განწყობილება ის ზეიმი იყო იმის ამ ჩოხის ჩაცმა ვახტანგ გუნაშვილი განუმეორებელი აი მე ასე ვიტყოდი მე მას ასე ვაფასებ და მინდა რომ აი ჩემს ახალგაზრდობას ახალ მომავალთაობას უთხრა აი მიბაძო ვახტანგ გუნაშვილს მიბაძო აი როგორც პიროვნებას როგორც ადამიანს როგორც მოცეკვავს როგორც პროფესიონალს ეს არის უმაღლესი რანგის პროფესიონალი და მე მინდა რომ აი გამეორდეს ესა აი ხშირად ნახო ვახტანგი იმიტომ რომ ვისაც არ უნახავს ის ვერ წარმოვიდგენს რა არის მოცეკვავე